უწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილებით პირველი თებერვლიდან გარკვეული სახის შეზღუდვები იხსნება. ბათუმში, ზუგდიდში, გორში, ფოთსა და თელავში პირველი თებერვლიდან მუნიციპალური ტრანსპორტის სკოლები, მაღაზიები და სავაჭრო ობიექტები აღდგება. მიუხედავად შემსუბუქებისა, ყველა სხვა ჰიგიენური ნორმა მკაცრად იქნება გათვალისწინებული და დაცული. გარკვეული სახის შეზღუდვები ისევ ძალაში რჩება მაღალი მობილობიდან გამომდინარე შაბათ-კვირას თებერვლის განმავლობაში მუნიციპალური ტრანსპორტი არ ფუნქციონირებს, ხოლო რესტორნები, კვების ობიექტები, მაღაზიები მხოლოდ დისტანციურ რეჟიმში იმუშავებენ. გარდა ამისა, 1 მარტამდე ძალაში დარჩება გადაადგილების შეზღუდვა 21 საათიდან დილის 5 საათამდე. ფოთში სკოლები სავაჭრო ობიექტების გახსნასთან და ტრანსპორტის ამუშავებასთან დაკავშირებით ჩვენი გადამღები ჯგუფი კომპეტენტურ ადამიანებს ესაუბრა. როგორც ისინი ასცხადებენ, შეზღუდვების ნაწილობრივი მოხსნა სასიცოცხლო დაუცილებელი იყო. ისინი მიესალმებიან და იმედოვნებენ, რომ ქალაქში ყველა ჩვეულ რიტმს დაუბრუნდება. Сейчас მოვიდა ინფორმაცია, რომ 1 თებერვლიდან შეზღუდვები იხსნება ბაზრობაზე და ტრანსპორტიც. Минда შევეხო ამ საკითხს და ჩემი აზრით და აგრეთვე ჩვენი თანამშრომლების და მოვაჭრეების აზრით, ფოთში საერთოდ არ იყო ეს დასახური. ფოთი კი აქვს ქალაქი, მაგრამ ორჯერ მეტი მოძრაობა არის დაუშვაცენაკის ბაზარში. ჩვენ ბაზრობა ქვია ამას, მაგრამ ეს იგივე ღია ტიპისაა, ერთი და მეორე და საერთოდ ძალიან ცოტა არის მოძრაობა. და რატომ ვამბობ ამას, ეს ხალხი ვინც შიგნით მოძრაობდა, გავიდნენ გარეთ, ხედავთ აგერ ფარნაუზის ქუჩაზე, ყველა გარეთ დგას და ვაჭრობს და არაფერი შეზღუდვები არ არის და არ ვიცი ეს რატო გააკეთეს. ეს ჩვენ ცენტრალურ, ჩვენს ხელისუფლებას უნდა მიემართა, ცენტრალურ ხელისუფლებას ეს დაერეგულირებინა ეს საკითხი. ფოთში აქ სოფლები არა, ხალხი ამით ირჩენს თავს და ესეც რომ შეუზღუდეს, ეს იყო ძალიან ცუდი და მივესალმებით, რა თქმა უნდა, ახლა შემთხვევას, რომ 1 თებერვლიდან ეს ყველაფერი იხსნება. დღეს უწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭოს მიერ იქნა მიღებული გადაწყვეტილება ჩვენს ქვეყანაში მოქმედი დროებითი შეზღუდვების 1 თებერვლიდან ეტაპობრივად მოხსნის თაობაზე. მათ შორის უკვე ორშაბათიდან 1 თებერვლიდან ჩვენი ქალაქის ყველა საჯარო და კერძო სკოლაში 1-დან 12 კლასის ჩათვლით სასწავლო პროცესები განახლდება საკლასო ოთახებში. რაც იმას ნიშნავს, რომ დასწრებითი სწავლება თითოეული მოსწავლისათვის განხორციელდება უკვე პირდაპირ სკოლის შენობებში. აღნიშნული გადაწყვეტილების თანახმად აღნიშნული მოქმედება მიმართული იქნება თითოეული მოსწავლის განათლების მიღების უფლების უწყვეტობის დაცვისა და თითოეული მოსწავლისა და მასწავლებლის ჯანმრთელობისა და უსაფრთხოების დაცვის მიზნით. სკოლის ადმინისტრაციები უკვე დღეიდან იქნებიან გაფრთხილებულები მაქსიმალურად დააორგანიზონ სასწავლო პროცესი, სკოლაში განახლების პროცესი და მაქსიმალურად მოიყვანონ შესაბამისობაში ჯანდაცვის სპეციალური სამსახურების მიერ გაწერილი რეკომენდაციები და პროტოკოლები სასკოლო სასწავლო გეგმით განსაზღვრულ რეგულაციებში. მინდა დავამშვიდო მშობლები იმასთან დაკავშირებით, რომ საჯარო და კერძო სკოლები მაქსიმალურად მომზადებული შეხვდებიან სასწავლო პროცესის სკოლაში განახლებას. მათ ამჟამად გააჩნიათ საკმარისი მარაგი სადეზინფექციო საშუალებებისა და სკოლის დირექცია მუდმივად გააკონტროლებს სკოლის შენობაში დისტანციის დაცვას, პირბადისა და სადეზინფექციო საშუალებების აუცილებელ გამოყენებას. ამასთან საზოგადოებრივი ჯანდაცვის ადგილობრივი სამსახურების მიერ უკვე დაწყებულია და ეტაპობრივად გაგრძელდება მასალობელთა ტესტირება სისტემური, რომელიც კიდევ უფრო დაიცავს თითოეულ მოსწავლესა და თავად სკოლის პერსონალს ჯანმრთელობისა და უსაფრთხოების ყველა რეგულაციის. პირველი თებერვლიდან ქალაქ ფოთში მუნიციპალური ტრანსპორტი არ ხდება მიმა, ანუ აბადის მიმართულებით, მალთაყვის მიმართულებით და ქალაქის ტალღის მიმართულებით. შესაბამისად შაბათ-კვირას იქნება შეზღუდვები ამ კუთხით. ეს არის საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილება. ხოლო რაც შეეხება დანარჩენ უბნებზე, ეტაპობრივად მიდის მუშაობა და სხვა დანარჩენი ავტობუსებით ჩაენაცვლება.